აუ, დე ეს ქუდი ვიყიდოთ რა, ძალიან მომეწონა. ვაიმე ეგ რა ქუდიაო მარიკო, მოიხადე ერთ შენი ჭირი მე რა. მიხეილ გორბაჩოვს გავხარ. <laughs> ვიყიდოთ, აბა რას ვეძებთ ჩემო ლამაზო გოგო? რა ვიცი, შარვალს და კურტკას ვეძებ ბავშვისთვის, დუტის. მერე ვაფშე ნაირნაირი მთავარია მაღაზიაში შემობრძანდი. აუ, დე მე ეს კურტკა მომეწონა, ყავისფერი. ხო, მიდი აბა მოისინჯე. რა კარგი რაღაცა. უი, რა კარგად გაქვს მარიკო, რა გინდა? რამდენად მომცემთ ამას? ეგა 120 ლარი ჩაიცვი წაიღე. აა 120? 80-ად არ გამოვა? არა ჩემო კარგო, რა 80 ლარი, ეგ ვაფშე ერთი მოდელია დარჩენილი. კარგით, ავიღებთ მაგას. ბარათით ხო გავატარებთ? კი ჩემო ლამაზო გოგო, უკვე ყველა ტერმინალით იხდის იმენა რა. აინებეთ. ვაიმე, რატო არ გადაიხადა? ფული არ არის ბარათზე. ვაიმე, რას ამბობ? დედა შეტანა დამავიწყდა თანხის? დე ანასტასიას რო გადმოვარიცხინო, გუშინ წინ ჩამიწერა სქულაპი ტელეფონში. ვაიმე, მიდი გეხოცები, გავუგზავნე მოთხოვნა და გადმოვარიცხინე რა. გლდანიდან ვარ კაცო ლილოში წამოსული. აი რეკავს. ხო ანასტასია. რა 120 ლარს თხოვს ეგ ბავშვი? ვაიმე, გადმოურიცხე, მიდი რა, მაღაზიაში ვარ და ვერ გადავიხადე ბარათით და რომ მოვალ მოგცემ მერე სახლში. კაი, საკომისიო იქნება 30 ლარი მაშინ. კარგი ხო. ესე იგი, ბავშვები გავზადე თუ ბანკირები ვეღარ გამიგია რა. დე გადმორიცხე სქულაპით და გადაიხადე. აბა მაითა ვნახოთ მოდი. ვსიო ეგ არის დადასტურდა რა, ბიჭიც მოგესწრო აგერ. ხო, რა ვიცი. დედა, სად წავიდა ბავშვი კაცო? შეხედე. აუ, დე მინდა ეს ქუდი.